და განადგურებული დარჩე დინა. მქონდა ლიცენზია მუნიციპალიტეტის მიერ და ისა სამინისტროს მიერ ნებადართული რამოდენიმე მგელზე, ეს მეორე მგელია, რომელიც დღეს მოვკალით. ამ მგლისაგან ამ მის სამოქმედო ტერიტორიაზე განადგურებულია შინაური თუ გარეული ცხოველები. მარტო ერთი კვირის განმავლობაში ამან დაგლიჯა ოთხი ცხვარი, გუშინ წინ, მერე დეკეული, ხპო, ხარი და რა ვიცი. გაგვინადგურა შინაური ცხოველები, ცხვარი, ხპო, კიდევ რაღაცეები და დიდი მადლობელი ვართ ამ ხალხისთვის. მოვიდნენ და პატივი იქცეს და ეს რომ განადგურეს ეს მტაცებელი.